ეხა ეტაპში მეორე შემოვედით უკვე წინაზე ჩაიშალა, არ ვიწერით თურმე. სხვა მოკლედ უყურეთ რა ხდება. ეხა წესებს აგიხსნით ყველას. ახალი კონტენტი მოვიფიქრე ესეთი. ვთამაშობთ ძალიან მაგარ რაღაცას. ეს 6 დუო, რომელსაც ხედავთ ჩემს და ბარკას გარდა, არის ჩვენი მსხვერპლი, რომელიც დაიმალება ერთ-ერთ კუცხეში, ერთ-ერთ მაპზე. ამჯერად იქნება ეს მაპი სანჰოკი. მოკლედ სანჰოკში ზუსტად იმ ადგილას, სადაც ვიტყვი, ანუ რუინსში ვითამაშებთ, ყველა ჩავალთ მანდ. მსხვერპლს ექნება ძალიან ცოტა დრო იმისათვის, რომ დაიმალოს. მე და ბარკა ავიღებთ ცივ იარაღს, ანუ ტაფან მაჩეტების მიერ. ბიჭები ამ 6 დუოდან ყველამ უნდა აიღოს ავტომატი ხელში. ამ ავტომატით უნდა ირბინოს და ავტომატის დამალვა არ შეიძლება. რო დაიმალებია და მე და ბარკა რო ვიპოვით, ავტომატის გადანახვის შემთხვევაში უბრალოდ მოუკავთ და ვსო, ანუ ამოვაგდებთ თამაშიდან. ანუ ესეთი მაგალი თამაში იქნება, თუ დავნოქე მაგალითად. დავნოქე ჩექმეითი, ხო? და აბრაკა მოასწრო ხელის დადება. მე არ მაქვს უფლება რომ შევეხმოთ, სანამ არ ააყენებს აბრაკა ჩექმეითს. ესეც ერთ-ერთი წესია. ვსო, ყველა წესი თქვი თითქმის. ხო, სადღაც 7-8 წუთი ეკნებათ. 7-8 წუთის მანძილზე მე და ბარკამ ყველა თუ არ მოუკალით, მოიგო სხერპულმა. თუ მოუკალით, რა თქმა უნდა, მოგეგეთ ჩვენ. ვსო, მოკლედ ზნებო სულ ეს არის. დავაი აბრაკ დასტარტე. სადუ ხტები დაგავით. რუინებში ჩავხტებით, ხო. ძმებო, კომენტარებში დაწერეთ ყველა ვაფშე სად გინდათ შემდეგ ვიდეოში რო გადავიღოთ ესეთი თემატიკის ვიდეო რა მოკლედ. ანუ ეხლა ჩავალთ რუინში. რა მაგალითად შეგიძლიათ დაწეროთ ანუ ბუთკემპი, ან ერანგელში, რა ვიცი, ჰოსპიტალი მაგალითად. სკოლა. რამდენი წამი გვაქვს რომ დავიმართოთ? ბიჭო, სანამ ვიპოვით ჩვენ იმას, რა ქვია, ცივი არახს რა და დაიმალეთ მე და გიპოვით ძმაო. დასტარტე სამურმე? კი, დასტარტული. პატიოსანი ვარ, ხელი არ დამარტოთ. კი, არაკენ უნდა გვეჭიროს ხო ხელში. ვიდეოს შეჭე. და ვეხტები თუ გინდა აიღეთ ყველავ ნუ ლაპარაკო. ბიჭო, ამის მე ხო იქნებით კიდე სამო. ერთ-ერთი ბიჭია, რომელიც PUBG News-ი მოკლედ აი ეს რეკლამას გაუკეთე პატარას ჩემთან Facebook-ზე, ჩემს Facebook-ის გვერდზე, რომლის ლინკიც იქნება აღწერაში, დადებს ხოლმე PUBG-ზე news-ებს. ასე რომ გადადით, გამოიწერეთ ეგ არქი და ჩვენ ძმოს კაი რაღაცებს მოამზადებს ხოლმე და იხილავთ. ასევე ყოს Black News-ი. თავი შენი არქი თქვი Black YouTube-ზე არქი რომ გაქვს Black Gaming. ანუ links იპოვით აღწერაში მეგობრებო, Black-ის ძალიან მაგარ რაღაცებს ხოდავს ჩვენის. რა Black-ის, რაცა news. სამ შეგვიძლია ჩემი. News-ისაც. ჩაკდო. თუ არ ჩიტუნ ყველა ფერზეა მოდი. ხო, იმალე. ყველა ბიჭო სამო ტაფალიპოვი და გინდა. ბიჭო ხო, მინდა. უცხო მომცი, აგერ ვარ, დავბი ვარ, ქვევით ვარ. სათხა ბარკა. ვიღასამ კროსბოუ მეს რო რაძმა. მოდი, თეთრი რაღაცები მაცვია. ბარკა. აგერ. ოღონდ. ამოდი სუსუზევით ამოდი. ეს ვინ არის გაშეშებულიე? ხო, იკაპკა. ჩემიანია კაპლი. აჰა, სუსუზევო თუ სათხა. გამაგდო ეხლა ვის შემოვალ. მსგავსი. თორე ვერ დაიმალებით. გარბუქი არა და ბარკა, შენ რა ზმანი გაცვია? ა შენი საქმეა ჩემი. ბიჭო, იარაღი მაქვს შენთვის და მაგისთვის. აა, მოვარე ხა, მეცო. კამფეტი. ოხი, ცოტა ახლოს მოდი ბიჭო. სათხა რა ადგიზე ხა? სუსუზე მოყავ კამფეტის მანი მოცვი. აი, არ გვაქვს მაგის დროს. მალე, იმიტომ რომ ის რა ქვია, დაიმალეთ ზმებო უკვე ზონა არ გვაქვს. იარაღი არ გაქვს რო გაისროო. ე, მოვალ, ზევით გაის. ა, ეს ვინ არის მომზდეს? სათხ, ბიჭო. მოდი ვარ, აი გავისვრი ხა. შენ სამოდე. დაიეს. ეს თავის დასაზრდოთ. კაჩე, კაჩე. აკეთე რა, ბიჭო.
ნუ მიმისდეს მაგი არ ახს ბიჭო. აუ ეს თო თო ვიმალებით. უკვე ვხედავ ერთ გონია და იმალა, მაგრამ კი მაგარი კაცია. ავტომატი არ გადანახო, არ გადანახო ავტომატი ისე გაიქეს. ბიჭო მე მომძდენ გონი დამხო. კი არ მოვდივარ ძმა, ვინ მოგცდებს და იმალა. წამოდი, წამოდი, ო წამოდი, დრო აღარა, წამოდი. აუ ეს ეს მიუსდევა გვარკა. მათ დაიწიე მე ეგრევე მიც. ოპა, ჰელო. ჰელო. სახმალავენ ხახანჯო. ეს ნოქსია, ეს ნოქსია, ბრატ, ჩათვალ. ბიჭო, თუ რამე ჰილის დარტყმა მოგინდება ზონა რო გადაივლით. მოვდივარ ყახი. აბრაკ, აბრაკ, ვიცოდი რომ აქიყავი ძიფასო. დიახ. აუ ეს თხელ თუ და ბიჭო, ამან სო ეს. იმიტომ რომ გადანახა ავტომატიზაცია. დიახ, დიახ. პარკა მომდეს ჩები. დიახ, დიახ. პარკა მოვდივარ დაგი. რა არ ვერ მოკვდა ბიჭო, ის ჩარტმა. მოდია. ერთი ჩარტმა, ბიჭო, ერთი ჩარტმა. აუ მაგას ზონაში რო არ ვარ. ზონაში რო არ ვარ. აუ, აუ, აუ. ამ ჩარტმაში. ოპა. აიგე. არდა. არა, წავი, წადი, წადი, მიდი შენ მიაკუთვნე. აკონტროლე რო არ მომბრა მე ნაბრაკ. აბრაკ. მოდი, მოდი. ჩიქმეცა. აბა ჩემხედი აბრაკ ხდება. ისე ცუდად ის. აბრა, კიდე ვაშე ხედე. ამას უყურე, სადარ. ამას უყურე. ჩავა, გამა, ჩათვალე. ბიჭო, ჩიქმე, დაინძრა. სტოლებს აბრა. მან როგორ აკვირდი, ბრა. ცაბორ, ცაბორ და. მოდია ხენი. ჩიქმე, ხელ დამადე, არ შეუძლია, ხელ დამადე. არ მიუშვა იქამდე, არ მიუშვა. არ მიუშვა, ბიჭო. გამა. კაი, აი მე რომ დავადე, დავადე. ერთი დარტყმა. გადი, გადი, გადი. გამოვშენ რომ მოვიდე. დრო, კაი, მე. ხილ დამიგდე, ხილ დამიგდე. არა მაგ ვერ ძგე. დიახ, მიპოვოთ, კაცო და სხვა ყველა გიპოვიათ, კაცო მე. ნახე, მე იქამდე წრავიჩო. აბრა, ამოთი. კი ამოვა. აუ, აუ, რა გაიქცა? ახანჯლეს, რამდენ კაცი ახანჯლეს უკვე. აი, წავედი, შეხებს დავიჭი. ოპა. აუ, გამას რა უნდა ჩემი? მოდი, აქ. კარგად. კარგად. ოპა, ბროკა კიდე დანოკეთს. დავედი ბარკას იმას უკვე. კი, დაუნოკეთ, მოუკალით ძმა. არ მოხდაზე, მოიჩე გავაზია. აკადი, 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 აკადი. მოდი. გაზია რა. მე ხوار დამადგენ ჩემ. მოდი, შედა. შემიძე? აი, აი, წეს, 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 წეს. ოპა. ჩად ბიჭო. ეს დაუნოკე ვიღასა. აგერა. ოლი ნუნი და. ჩემ დაბრა დარბიან ბიჭო. ამას უყური. ი. ძუკნა. მაგრამ მე ვარ ადამიანი რომელმაც მთავარი არ გაზია აბრაკ უყურე კი უყურე აუ მარტო მე ვარ ადამიანი აბრაკ რაგორი გარესილი ცელი დადი ინფო გავეცი ჩემ დიაგო დიაგო გამწორდება გამწორდება ბიჭო ის ქენი ტრაფია ზონა რო გადაგიდეს შეგიძლია თამაში რო პერეჰილიზო სადა და გაიზგო ასოცხლებ მე ჩემი ასოცხლებ გავაგორე ესენი აუ ამ ეს აქ ზევით აყენებს შეჩემა ზევით აყენებს არ გავუშვა შოთ შოთ ზევით მომინიშნე ბიჭო მოვასწარე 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 ბიჭო ზონა ჰილი არ არის კაი ჰილი გაჩნდა და დაიწყე ბანდაჟებმა აუ ბიჭო ხა რო გავიდე დაგვიჭერდა ეგრე არ გვინდა ჩემ ბაკე დიდი ბარკა ლუთაო დაკაცია ლუთაო აუ რა მათ ბიჭო ოი პარები აუ ჰილის გამო არ გავს რა კაი მაინც არავინ არ მიყურებს და წავალ ერთი 10 ბინდეში დავითრე
აა წყლის იქით არ გახვიდე, თორე წაგებული. ზონა დამბრიდა უს ეხა. არა, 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 მან თარ გავდივარ. აი, მურთ, ბარკა. აი, ზია რა ქიხამი აქ. პერადილასვა. მართლა. ქვევით არის. ბუსტი სანამდე გაკაჩავს, გაკაჩავს. აი, მე მოვიდა. დავიწყდი რა იყო, ბარკა, საწახვედი თუ. ქვე მოთ იყო მარჯვ. კარაჩები. სად მარჯვ? არა, იყო საწახვედი. შეიძლება მაგრა დარბი, მაგარი კაცები. დამეწა. ეე, შე, რატო შეინახები? აა ოქსეს სიმაში ხარ, მთავარში ხარ შესული? თავში. თავში ხარ. ჩემთან არა სამი. აჰილო, ახლა შეიძლება. I need a weapon. ოუ. დავადე. ვერ მოასწარე. ვერა, ვერა, იმენა ჩოკარ. ბენჯი, ბენჯი. ხერში შეგაკუნდა. აგერა, აგერა, აბა. ჩემთან. Watch out. ეკრანი გაზიარებულია? კი, კი. ოპა, სიურპრაიზ. შენ გაყევი მაგას ეტანს. ხუთი ცალი ბიჟი დავითქვი რა. აუ, შედი, ბლეკ, ბლეკ შეხათ, ხო? ზალუკას დაინახა. აუ, ბიშველი ხმერტო. ვერ სადა დამან. იდე ხანჯელავენ. რა ჩაისუნთქა? აა, ვალივერე, ყველა როგორ დაზევი. ნეო ვიცით. დამეხი. იცოთ. არ დამაფინიშო. არ დამაფინიშო. არა, არა, ჭორია, მაგრამ არ დაფინიშო. ო, ეს ვინ არის? ბიჭო, რას დარბი? მოდი ვარ. აუ, გაგი რა. სააღოსო. კარგად ირბინე. ორი კაცი და ანუ არ დამეხმარე. ერთი დარჩა, ერთი, ერთი დარჩა. სად არის შენი ანი მითხარი რომ მოვიდე საგახმაროს? რა თქმა უნდა, შენი დამიგდე თორე გერევე თავს თავს გადაგიხსნია ხი ეს თქვენ. აი, მაინც ყდები და ჰა, იხე, აჰა. ბიჭო, და სული თუ ამომხდა ზონაში რა გონდია? იგებთ. დაგენძრევა შეცო. ბიჭო, ვინები დარჩა? შენი ამყენებელი ძაა. 5 წუთი თუ რაღაც არ გავიდა? ბიჭო, აქ არის ძმა. არა, 5 წუთიც გავიდა და ყველაფერი. არა, წუთახი ვარი გავიდა ერთხელ. არა ძმა, არა 5 წუთი. ბიჭო, რამდენი კაცი დარჩით? ხიმში შეგიძლია თქვა რამდენი ხანი იწეს? თუ გავიდე. თუ გავიდე 7 წუთი მოიგო ბლეკმა. აუ, კაი დავაძიები. ე ამ ვიჩატო ხალხეს გილოს საკრა აი აქ და წავაგეთ მა 5 კილიმა საგილა მოკლა არ მოკლა არ მოკლა არ მოკლა ბარკა არ მოკლა მაგან 5 კილი მქონდა ბრატ იმენა არა და ემოციას ვრთავდა ე 7-იო ჩემ მოკლედ ძმებო ესეთი ვიდეო გამოვიდა რა ვიცი, თუ მოგეწონათ, ეს ვიდეო ავიყვანოთ 5000 ლაიქზე და აუცილებლად გამოუშვებ შემდეგ ნაწილს. აი, აუცილებლად, ოღონდ აუცილებლად კიდე ხო კომენტარებში დაწერეთ, სად გინდათ რომ გადავიღოთ შემდეგი ნაწილი. აი ესე ხო. მოკლედ თემა ლოს ლეონი არ მოითხოვოთ. აუ, ხო, ლოს ლეონში თუ მოითხოვეთ, ვერ გადავიღებთ. ანუ მირამერის გარდა ერანგელი ვიკენდის ანუ კინების მიერი მოითხოვეთ და გადავიღებთ. ხო, ეს იყო. გამოვიჭეროთ არქიზმებო, დავალაიქოთ ეს ვიდეო. მადლობა ყველას, ვინც მიიღო მონაწილეობა. მადლობა ხიმშეს, რომ დაგვეხმარა ჩაწერისთვის, ჩასაწერად. წავედი ძმებო, დავემიყვარხართ.